დღეს ჩვენი საუბრის თემა იქნება ისეთი უძირითადესი საკითხები, რომელიც ნებისმიერი რელიგიის საფუძველთა საფუძველს წარმოადგენს. ასეთებია: ცნება ღვთის შესახებ, სულის უკვდავების შესახებ, ადამიანის წარმოშობისა და დანიშნულების შესახებ, მისი თავისუფლების შესახებ. ამ საკითხებს შეისწავლის ისეთი თეოლოგიური დისციპლინა, რომელსაც ძირითად ღვთისმეტყველებას უწოდებენ. სხვაგვარად მას აპოლოგეტიკას ეწოდება, მაგრამ აპოლოგეტიკა უფრო ვრცელი ცნებაა და ის საერთოდ ნიშნავს რომელიმე სარწმუნოების დაცვას, გამართლებას მის წინააღმდეგ მომართული სხვადასხვა ცრუ სწავლებებისაგან. ძირითადი ღვთისმეტყველება შეიძლება განემარტოს ასევე როგორც შესავალი ღვთისმეტყველებაში, სადაც სწორედ ზემოთ ჩამოთვლილი უზოგადესი საკითხებია განხილული. იგი, როგორც უკვე გითხარით, მოუცლებელი ნაწილია ნებისმიერი ღვთისმეტყველებისა, ნებისმიერი რელიგიისა. და ერთგვარად წარმოადგენს იმ საღვთისმეტყველო ბაზას, თეოლოგიურ, ფილოსოფიურ ბაზას, რომელზეც შენდება ნებისმიერი რელიგიის სამოძღვრო ნაწილი. რა თქმა უნდა, ნებისმიერ რელიგიაში უზოგადესი ცნება არის ღმერთის ცნება. ღმერთის ცნება იმდანაც ზოგადი და ფუნდამენტურია, რომ მას ვერ გაექცევა ვერც ერთი მოაზროვნე არსება, რაგი გულდაჯერებით არ უნდა ცდილობდეს ამას. ცოტა უხერხულიც კია, რომ ესეთი პიროვნებები დავასახელო, როგორც მარქსი და ლენინი არიან, მაგრამ მათზე უღმერთო ადამიანს, მათზე ანტირელიგიურ ადამიანს ალბათ ვერც დამისახელებს მაყურებელი, მაგრამ სწორედ ორ ეპიზოდს გავიხსენებ მათი ცხოვრებიდან. როდესაც პეტროგრადს მოადგნენ თეთრები 1918 წელს, ლენინს მოახსენეს, რომ შესაძლებელია ქალაქი დაეცესო, და მაშინ ამ უდიდესმა მკრეხელმა და ანტითეისტმა ასეთი ფრაზა თქვა: ნე დაიბოგ, რუსულად, ღმერთთან უქნასო. ესე იმდენად უშინაგანესია ღვთის ცნება რელიგიური საწყისი ადამიანში, რომ თვით ამ ყველაზე უღმერთო ადამიანშიც კი ვერ ჩაკლა შინაგანად, ქვეცნობიერად, ინსტინქტურად ღვთის არსებობის მრწმენას უნდა ვარქმნით, მაგრამ ნებათ ცოდნა ან ის ინსტინქტური იმპულსი. ასევე მარქსი, ახალგაზრდა მარქსი წერდა, ის სულაც არ იყო ათეისტი, ის იყო ანტითეისტი. ის წერდა ერთ თავის ადრეულ ნაშრომში, რომ მე მინდა შური ვიძიო მასზე, ვინც მართავს სამყაროსო. ესე იგი, მან კარგად იცოდა, რომ ღმერთი არსებობდა. და საერთოდაც ათეიზმის აბსურდი სწორედ ეს არის, რომ თუ ღმერთი არ არსებობს, მაშინ ვის წინააღმდეგ იბრძვი, რა ბრძოლას ჭირდება? მით უმეტეს გახსოვთ ალბათ ასეთი ტერმინიც არსებობდა საბჭოურ იდეოლოგიაში: მებრძოლი ათეიზმის ცნება. სხვა დამოკიდებულება კიდევ ერთგვარი ნეიტრალური ათეიზმისა, რომელსაც აგნოსტიციზმს ეძახიან, და ეს უფრო დასავლეთის ქვეყნებშია გავრცელებული ეს ტერმინი. ცხადი, ამას არავითარი კავშირი არ აქვს გნოსეოლოგიურ აგნოსტიციზმთან, მაგალითად კანტის აგნოსტიციზმი, ის ცოდნის უარყოფა, ან კიდევ მისადმი რაღაცა ზღვრის დადების ფაქტორს ითვალისწინებს. აი, რელიგიური აგნოსტიციზმი ათეიზმის არ უარყოფს ღმერთს, ის ამბობს, რომ მე არ ვიცი, შესაძლებელია ღმერთი არსებობს, შესაძლებელია არ არსებობსო. ადამიანმა, რა თქმა უნდა, როგორც გითხარით, იმ თავითვე გააცნობიერა თავისი რელიგიური მისწრაფება. ზოგიერთი მკვლევარი, რომლებიც რელიგიის ახსნას ცდილობენ სხვადასხვა მიმართულებასთან ერთად, მაგალითად სოციალური და სხვადასხვა მიმართულება, ანუ მიზეზები, რომელმაც რელიგიის აღმოცენება გამოიწვია, ასახელებენ შიშის ფაქტორსაც, რომ ვთქვათ, ბუნების წინაშე შიშმა წარმოშვა რელიგია. ეს, რა თქმა უნდა, მცდარია, მაგრამ შიშის ფაქტორი მაინც ძალუმად მოქმედებს ადამიანზე. ეს არის სიკვდილის შიშის ფაქტორი. ძველი რომაელები ამბობდნენ: ტიმორ მორტის კონტურბატ მე, სიკვდილის შიში მას რწუნებს მე. და რა თქმა უნდა, ადამიანი, როგორც მოაზროვნე არსება, მუდამ ფიქრობდა იმ სამყაროზე, ღმერთზე,
ამ ფიზიკური რეალობის გარეთ არსებულ სამყაროზე. ადამიანს ხშირად განმარტავდნენ სხვადასხვაგვარად. ჯერ კიდევ არისტოტელე მას ზოონ პოლიტიკონს ეძახდა, რაც საზოგადოებრივ არსებას ნიშნავს, საზოგადოებრივ ცხოველს ნიშნავს. შემდგომში უკვე მისი სხვადასხვა სახელდება ხდებოდა. ყველაზე გავრცელებული ეს არის ჰომო საპიენს, რომელიც მას ცნობილმა ბიოლოგმა კარლინემ მიანიჭა და ბიოლოგიურად სწორედ ასე გამოითქმება ადამიანი. მოაზროვნე, ანუ გონიერი ადამიანი, გონიერი არსება. ზოგიერთი არეთანხმება, მოაზროვნე, არეთანხმება ამ თეორიას და ამბობს, რომ ერთი ჩვენი პოპულარული ფილმის პერსონაჟის ამბობს, რომ ადამიანი არის პირველ რიგში არა ჰომო საპიენს, არამედ ჰომო მორალის, სადაც აქ უკვე ეთიკის, ზნეობის პრიმატია წამოწეული, რომ ადამიანი პირველ რიგში არის ეთიკური, მორალური არსება. მენდებირანი იყო ასეთი ფილოსოფოსი, ის ამბობ და ასე ვოლუ ერგო სუმ, ნებავს მას სადამე ვარსებობ, განსხვავებით დეკარტისაგან, რომელიც ამბობდა კოგიტუ ერგო სუმ, ვაზროვნებ მას სადამე ვარსებობ. ესე იგი, ყოველი ეს ფილოსოფოსი უსვამდა ხას ადამიანში ან გონიერებას, ან ნებელობას, ან მორალურ საწყის. რა თქმა უნდა, ყველანი თავისებურად მართალნი იყვნენ. ადამიანის, რა თქმა უნდა, როგორც ნებებელი, ასევე გონიერი და ასევე ზნეობრივი, მორალური არსება. მაგრამ ჩვენ თუ დაუკვირდებით ბუნებას, ცხოველთა სამყაროში მსგავსი ნიშნები, რა თქმა უნდა, გაცილებით დაბალ დონეზე, მაგრამ შეინიშნება, როგორც ნებელობის, ისე გონიერების და ისე თქვენ წარმოიდგინეთ მორალისაც კი, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, გაცილებით დაბალ დონეზე. მაგრამ აი რაც შეეხება რელიგიურობას, ცხოველთა სამყარო ამას სავსებით მოკლებულია და რელიგიურობა, რელიგიური საწყისი არის წმინდა სპეციფიკურ ადამიანური. და ამიტომ ჩვენ შეგვიძლია თავისუფლად უწოდოთ ადამიანს, როგორც ჰომო რელიგიოზოს, ანუ რელიგიური ადამიანი, რელიგიური არსება. ამას გვიდასტურებს აუარებელი ემპირიული მასალა. იმიტომ რომ არც ისტორიულად, არც გეოგრაფიულად თქვენ ვერ დაასახელებთ ვერცერთ ხალხს, ვერცერთ ტომს, რომელსაც არ ჰქონდა რელიგია. შესაძლებელია მას არ შეუქმნია ამა თუ იმ ხალხს, ამა თუ იმ ტომს, რაიმე ცივილიზაცია, თავისთავად ცივილიზაციას და კულტურას ყოველთვის რელიგიას ემყარება, ეს კიდევ სხვა საკითხია, იმიტომ რომ რელიგიის გარეშე კულტურა არ არსებობს. არ მიუღწევია რაიმე წარმატებისათვის კაცობრიული მოღვაწეობის არცერთ სფეროში, მაგრამ რელიგია, თუნდაც პრიმიტიულ, თუნდაც ჩანასახოვრ მდგომარეობაში, მას მაინც გააჩნდა. არსებობს ერთი ტომი ბუასებში, რომელსაც უმარტივესი მათემატიკა აქვს. იქ არის მხოლოდ ერთი, იციან მას ერთი, ორი და შემდეგ ბევრი. ესე იგი, არითმეტიკა ამაზე მარტივი არ შეიძლება წარმოვიდგინოთ, მაგრამ მათაც, აი ამ ტომსაც კი, გააჩნია რელიგია. რა თქმა უნდა, პრიმიტიული, რა თქმა უნდა, ძალიან დაბალ დონეზე გამი, ეს არის ანიმიზმის სულების რწმენა, ფეტიშიზმი და ასე შემდეგ, მაგრამ რელიგიური გრძნობა მათში, რა თქმა უნდა, ისევე ძალუმად ჩქებს, ხშირ შემთხვევაში თუ უფრო მეტადაც არა, ვიდრე დანარჩენ კაცობრიობაში. უნდა ისიც თქვას, რომ ზეღან ვახსენეთ, რომ დაბალი დონის რელიგიები, პრიმიტიული რელიგიები, რა თქმა უნდა, როცა ადამიანს არ აქვს ჭეშმარიტი რელიგია, ამიტომ ეს რელიგიური იმპულსი, რომელშიც მასში ღვთისგან არის ჩადებული, ეძებს თავის გამოსავალს და ხშირად ეს აულაგმავი რელიგიური ენერგია, თუ შეიძლება ასე ითქვას, თავის სუროგატს პოულობს და სხვადასხვაგვარი ფორმით გამოვლინდება ხოლმე. ხშირად ცდილობდნენ რელიგიების კლასიფიკაციას რამოდენიმე ვარიანტი არსებობს. ყოფდნენ ასე, როგორც ეღანავიშნე, პრიმიტიულ და უფრო განვითარებულ რელიგიებად. ყოფდნენ, რომელსაც მე პირადად არ ვეთანხმები, მსოფლიო და ეროვნულ რელიგიებად. უფრო დახვეწილი მეთოდი არის მაგალითად დავყოთ მონოთეისტურ რელიგიებად, პოლითეისტურ რელიგიებად დაყოფა. ის კი არა თვით პარადოქსია, მაგრამ ათეისტური რელიგიების კი არსებობს. ჯაინიზმი ან ბუდიზმი, ადრეული ბუდიზმი ყოველ შემთხვევაში, რომელიც საერთოდ არც იყო თავის დროზე რელიგია.
ის იყო ფილოსოფიური ეთიკური სწავლება. მაგრამ დღეს უკვე რა თქმა უნდა სოფლიო რელიგიას უწოდებენ მას. ასე რომ საწყისი რელიგიის არსებისა თვით ადამიანში დევს, მის სულში დევს. ამით დავასრულოს ჩვენი პირველი საუბარი.